ცოტა თუ კი დაიღალეთ გასართობად მოიცალეთ გინდათ ღიარული ამბები აქ ყველაფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება ნახეთ უცნაური ზღაპრები მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლეთ მიდაგრძელი უვაში შუბის თავი მეზობლების ნობები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში მეიყვანე ბიჭო წონი, მეიყვანე. რამდენჯერ უნდა გითხრა? მეიყვანე. ეს თბილისის ყველაზე გამორჩეული ხიარული და ხმაურიანი უბანია, ქერის უბანი. მისი დაარსების ისტორია ჯერ კიდევ ჩვენი წელთაღრიცხვის მეორე 1000 წლეულის 90-იანი წლებიდან იღებს სათავეს. მაშინ აქ მხოლოდ და მხოლოდ ერთი ვებერთელა ბნელი ორმო იყო, რომელშიც პერიოდულად ადამიანები შემთხვევით ვარდებოდნენ. მაგრამ რატომღაც ამ ორმოდან ამოსვლას არავინ ცდილობდა, რადგან მოგვიანებით გაირკვა, რომ ორმო ქერით იყო სავსე. ქერის ორმოში ჩავარდნილებმა გადაწყვიტეს აქ უბანი აეშენებინათ და თვითონ ეცხოვრათ. ასე დაარსდა თბილისის ცენტრში ერისა და ქვეყნის სიამაყე ქერის უბანი. მოდი ჩემო იოსებ, ამ ულამაზეს უბანს გააუმარჯოს რა. მართლა მაგარი უბანია ჩემი დედას მეწავა რა. აბერე, მაღაზია გინდა აქარი, აპტიეკი გინდა აქარი, მანქანის რეცხვა გინდა ეგეც აქარი. სინდისის რეცხვა გინდა ეგეც აქარი. იმენა კერხერი ჩემი დედას მეწავა. მდიდარი გინდა აქ ცხოვრობს. ჭკვიანი გინდა აქ ცხოვრობს. მამენ შენც აქ ცხოვრობ მრავალფეროვნებისთვის რა. ვა, შიხო, გადადიხარ და და ხე ლურჯ კორპუსში გადავიდა თო. ეხლა არ გააკეთა მაგარი რემონტი. რესლაპარეკო ვიცი რა მაგარი ბინაშესთავაზეს? სულიგი ფსებში და კარედონებში აკაკეთებული. და მეტალის და პლასტმასის პანჯრები აქვს. აი ესე რომ იღება. გაგიჟდები კაცი პირდაპირ. მოიცა, ეხლა არ მითხრა ჯაკუზიც უდგასო თო. მოიცა, ჯაკუზი რა არის? ჯაკუზი არის, არა. არაკი ხო იცი? კი. ო და დაასხი რა ჩემი დედას მეწავა რა ეხლა ამბობ. გადი, წადი რა შვილო, რას გადაგვეკიდე? ვიცი ეს ბავშვი. ამის შიშით ხვიძილი ვერ დამიშლია. ტო, რას მიღებ ტოპ მოდელი ვარ ჩემი დედას მეწავა თო. ხაჩიძე, ეგ ფოტოები Facebook-ზე არ დედო. თორე იცოდე დაგედები ზურგზე. ვა, რა მაგრად უთხარი თო. იმენა ზურგია მეწვა ჩემი დედას მეწავა. ვინ არის ეს ბავშვი თო? შენი მეზობელია? არა, რა უნდა მაგას ჩემეზობლად? ჩემორების კორპუსელია. იმენა შელმევასები და ალპაჩინო რა ჩემი დედას მეწავა. ისიც ეგეთ ისრაელიშნია რა. ვა, აქედანაც გადადის ეს ატო. შიხო, შე კაცი ხარ თუ მოგზაურთა კლუბი, ჩემი დედას მეწავა. ეთყობა ჯაკუზი არ მოეწონა. ისი ნეტე რა არის ჯაკუზი გამაგებინა. ვა, არაკი გვითავდება ატო. გენიოსი, იმიტომ არის გენიოსი, რომ მიხვდეს, როცა არაკი გათავდება, მიხვდეს რომ ახალი ბოთლია მოსატანი. გამიგზავნები? გაგეგზავნები რა SMS-ი ვარ ჩემი დედას მეწავარ. წამოდი მაღაზიაში და დავითრიოთ რა. რა არის ახლა ეს? რას გავს აქაურობა? ერთი წელი რაც დასაწყდნენ და უკვე ნაგუსუბრად აქცეს ეს ქერის უბანი ხო?
არ შეიძლებოდა ხმაგის ყვა. არ შეიძლებოდა. რიტორიკა შეცვალე. ეგ აქამდე რაც ჭამეთ, იმის არჩენებია. მან დედა რომ ელაპარაკები. თუ მაგარი ხარ, ჩამოდი ეზოში და აქ მელაპარაკე. ჩამოვალ. შენ გონი ვერ ჩამოვალ? ახლავე ჩამოვალ. დამეცადია თუ დახან დამეცადე. აი ხომ ჩამოვედი? ვერ ჩამოვედი? რა გეკონა შენ? ესენი ვინ არიან? მე მინდა დიდი მადლობა გადავხადო ბატონ ბიზნა ივანიშვილს რომ დაგვტენება და ჩამოგიჩვენე ძირს შენ შუაში ხარ? მე იმას ველაპარაკები. ნერტიან დაიმახსოვრე ბატონ ბიზნეს განხორებელი ადიკოტრე ჩემი განხორებელი ჩემი განხორებელი კი სენსიტიურად არის ბატონ ბიზნეს განხორებელი ისიც დიდი მადლობა მინდა გადავხადო ბატონ ბიზნა ივანიშვილს ირაკლი, მადლობა გეუბნა, გადამიხადო. უნდა ამომიხადო. ზევით ვარ მე, ზევით. ჩამჟირდები ეხლა. ჩამჟირდი შენ ხო ჩამჟირდი გას. ჩამჟირდი და ბოლოს ვინ ჩამჟირდება მაგასაც დაგენახებ. იბჟირის ინძვის ბოლოს იბჟირის. თუ ეგ როგორ არის არის ახლა ბოლოს? გამოცდილებით გეტყვით, ბევრ ნაგავს ხრის ის, ვინც ყველაზე მეტს ჭამს. მე რა შუაში ვარ? რა შუაში ხარ და პატრონი არ აყავს უფას? პატრონი, ეზო ნაგვითაა სავსე. ლიფტი ყოველ მეორე დღეს ფუჭდება. მართალია ჩიორა. ვირთხებით გაივსო ეზო. მე რა შუაში ვარ? მე და გვითხრებ თქვენთან არ გადმოდიან დოდოდა. აუ ერთი არაყი მოგვეცი რა ჩემედე და სპეცავა რა. რამდენჯერ უნდა გითხრა კაცო რომ დეიდა არ დამიძახო მეთქი 2 წლით ვარ შენზე პატარა მაშინ თუ ეგრეა შენ სუხოძია და მიძახეთო. დოდო, ერთი ჩემი ნისიების ერვეული ამოიღე. რომელი ტომი რატომიტო? ნისიებია თუ გმირთავ არამიე. მანამდე არ იქნება ჩვენი საშველი, სანამ კორპუსის თავმჯდომარეს არ ავირჩევთ. თქვენ აირჩიეთ. თორე მე არჩეული ვიყავს უკვე ჩემს გონებაში. ხო იქნება შენ თავმჯდომარე. არა ბატონო ბიზნა ვერ შემძლებ მაგას მე კაცო. შენ უნდა იყო. მუშამოდი ხარ პოლემიკაში. დემოკრატიას პოლემიკა არ უყვარს. რომ გეუბნები შენ უნდა იყო. არ მინდა და რა გავაკეთო ახლა კაცო? სადგარ ხარ კაცო. მოდი აქ სადგარ ხარ. დამანებეთ კაცო თავი ჯერ აქაურ კლიმატს ვერ შევეგვე რა თავმჯდომარეობა. ვა, აკრასტრანის სასტავი ბინადრობს თო. კორპუსია თუ მადაგასკარი ჩემედე და სპეცავა. წეთი შენი უსაქმური. ამას უღურე შენ. მოდი აბა ერთი აქ. აქ შეხავ დაგაფასოებ ზოლების მიხედვით. შეაღვარო მაემურო შენ. ყვალვე გნახავე შაურმაში ჩემედე და სპეცავა. არ დაგვაჭდე თავზე ჩამოსულები. რამხელა ორმოში ჩაარტყა კინაღამ ჩატოვა ფლოხები ჩემედე და სპეცავა. სულ მაინტერესებდა. ზებრა თეთრია და შავი ზოლები აქვს? თუ შავია და თეთრი ზოლები აქვს? აუ შეხშირად ფიქრობ ხოლმე ეგეთ რამეებზე? მამენჭრელია რა. აბსოლუტურად მართალი ხარ. ენის გასატეხიც ხომ არის მაგაზე? ჭრელი ჭრიჭინა, ჭრელი ჭაზე ჭრჭოდა. აუ რა მაგარი რამე თქვი იმენა ტანში გამაჭრჭოლა. ამ ორმოების ამოვსება ხო არა დაარგვაღირსეს კუჭები ხო კარგად ამოივსეს გენაცვალე ერთი ესენი არიან არაფრის მაქნისები და მეორე ჩემი რძელის სახში რომ მიზის აი გიორგი, შენ უნდა მიშველო. ხო ხედავს ზებრა მოარი მითხრა. შენ უნდა იყო თავმჯდომარე. კარგით რა, ბატონო ბიზნა, მე რა სათავმჯდომარეო კაცი ვარ. ეგრეც არ არის ბო. რატო უნდა იყოს თავმჯდომარე თქვენი კორპუსელი? გავითვალოთ ვინც მოიგებს ის იყოს. დარია თუ ავდარია, მიშა მაგარია. მე რა შუაში ვარ? ეს მართლა რა შუაში ეს შუაში ეს თავიდან გაითვალე თავიდან დარია თუ დავდარია, მიშა მაგარია. აი ვინ უნდა იყოს თავმჯდომარე? ასე რომ ხაზელი ქონა შეგასართობად. კიდევ ერთი ვიღაცო. ვიჯიბრები ახლა. ხალხმა უნდა აირჩიოს თავმჯდომარე. ხალხმა. მე თუ ამირჩევ თავმჯდომარედ, კორპუსში გავიყვან ცენტრალურ გათბობას. აი ბიჭი ჩან სად იყო აქამდე გაცოს, ა? მე მგონი რაღაც საინტერესოა.
საინტერესო არის კაცო. გადავიხურებთ კორპუსს. ოღონდ ახლა უკვე წებოთი, რომ ქარმა ისევ არ გადახადოს. მართალი კაცია, მართალი. გავანათებთ ეზოს და ვიქნებით ნამდვილი ევროპული უბანი. მართალია კაცო, მართალია, ევროპა ჩინეთში, შევიდა ევროპა. ევროპა. ლები ჯამოიღე ხმა. შენ კი რამე. მიდი. მე რაშუაში ვარ. შენ კი არა. შენ კი რამე, შენ იდი. მე გიორგი, მე რომ გასწავლე ის უთხარი ხალხს. ჩაკვირდი შენებურად, ჩაკვირდი. მე თუ ამირჩევთ კორპუსის თავმჯდომარედ, გაგისტუმრებთ ნისიებს მაღაზიაში. ეს რა თქვა შევიდა და ფიტავა. თავმჯდომარეს გაუმარჯოთ! თავმჯდომარეს გაუმარჯოთ! ეს რა დაგვემართა კაცო? აჰა, გაუკეთე მეზობლებს სიკეთე კიდე. აბა მე მოგიყვებით ცევდიან ამბოს, როცა ჩვენ ჩავრჩით 9 წლიანი ზღაპრის იმ გვერდზე, რომლის მერეც აღარაფერი წერია. ნახეთ რა ხდება კერის უბანში მარგველა შედის სკამის მოგანში ხადურიღებს ვალებს ბუდკაში დაუხადია მე რაშუაში ვარ. მოდი შევავსოთ თითო ბაკალი, რადგინდა ზებრა, მიდი და კალი, თან მაინც ხშია, მით უმეტეს არც ყებს, არც გალოს, არც ხალია. მე მოვიყვანე გიო, მე მოვიყვანე კახი, გადმოვიბირეში ხო, დაგანიცა და კრახი, მე მოვიყვანე სევდა, ჩემი მეგობარი სევდა. ვა, შენ გახსენა ჩემი დეტალტიცავად. ვა. მეიყვანე ბიჭო წოლი, ხო გახდი კორპუსის თავმჯდომარე. ახლა მაინც მეიყვანე, შენთვის მინდა ეს ქვეყანა, შენი ეს ქვეყანა ყველაფერი. მეიყვანე ბიჭო წოლი. ვინ მე ვიყვანო, ვინ? სიდან მე ვიყვანო, მერე სიდან.